მოგესალმებით ეთერშია საგანმანათლებლო შემეცნებითი გადაცემა დიალოგი, რომელიც დაფინანსებულია MSI-ის მიერ USAID-ის ფინანსური მხარდაჭერით. თელავის მუნიციპალიტეტის გამგეობა გამგებლის არჩევნებისთვის ემზადება. Რა პროცედურების გავლის შესაბამისად ტარდება კონკურსი, რომელმაც გამგებელი უნდა გამოავლინოს და რამდენად დღეა და გამჭვირვალედ მიმდინარეობს ეს პროცესი თელავში ნახოთ სიუჟეტი. Რამდენიმე დღეში თელავს ახალი გამგებელი ეყოლება. Ელექტრონული რეგისტრაცია თელავის მუნიციპალიტეტის გამგებლის თანამდებობის 60-მა მსურველმა გაიარა. 5 ივლისს 5-კაციანმა კომისიამ ჟურნალისტების და არასამთავრობო ორგანიზაციების გარშე ჩაატარა სხდომა, რომელზეც 60-დან მხოლოდ 5 კანდიდატი ჩათვალა კომპეტენტურად. Სწორედ ამ 5 ადამიანიდან ერთ-ერთს დაამტკიცებს საკრებულო თელავის მუნიციპალიტეტის გამგებლად. Ამ 5 რჩეულის ვინაობას კომისიის წევრები რატომაც არ ახმაურებენ. 5 კანდიდატია დღეისათვის დარჩენილი, რომლებსაც მიეცათ დამატებითი დავალება წერილობითი ფორმით წარმოადგენონ მათი ხედვები თელავის მუნიციპალიტეტის განვითარების სტრატეგიების შესახებ. კონკურსის გამოცხადების დროს პირობა იყო დადებული, რომ სასურველია 25 წლიდან 60 წლამდე მოქალაქეებმა მიიღონ ამ კონკურსში მონაწილეობა. Ამ 60 ადამიანის განაცხადის განხილვიდან გამოვიდა ისე, რომ სადღაც 45 განაცხადი იყო არა ასაკობრივ სიფრთეში. მიუხედავად იმისა, რომ კომისიის წევრები არ ახმაურებენ შერჩეული 5 კანდიდატის ვინაობა თელაველებისთვის უკვე ცნობილია. დაახლოებით 2 თვეა, რაც მუნიციპალიტეტის მომავალ გამგებლად თელავში გივიმეტრებს მოიხსენიებენ. მე ვისურვებდი ალბათ გივიმეტრებას. განსხვავებული კანდიდატი ეგ არისა, მე გევის ვიცნობ საქმეში როგორია. არ არის ცნობილი კანდიდატები, ვისურვებდი რომ იყოს პროფესიონალი, კეთილსინდისიერი ადამიანი. ვისურვებდი მეტრებას. კომისიის წევრები მალავენ, თუმცა ახალი ამბებისთვის გახდა ცნობილი თელავის გამგებლის 5-ვე კანდიდატის ვინაობა. დაკავშირება მხოლოდ ერთ-ერთ მათგანთან, ალექსანდრე თეგერაშვილთან მოახერხეთ. მივიღე ინფორმაცია, რომ უნდა მოამზადო თელავის განვითარების კონცეფციის ჩემეული ხედვა, რომელსაც ვამზადებ ახლა ზუსტად და ამ კონცეფციას წარუდგენ მე საკრებულოს, ხო ალექსანდრამდე მაქვა და საკრებულოს კომისია არჩევს, შემდეგ მეორე ტური იქნება ადამიან, მესამე ტური იქნება, მაგრამ შეიძლება შემდეგ გაირჩიონ ადამიან, რომელიც თელავლებს არ უნდოდეთ, არა? და ეს კომისიის სუბიექტური გადაწყვეტილება. საკრებულოს თავმჯდომარე დიმიტრი ბოჭორიძე სხდომაზე ჟურნალისტების დასწრებას არასწორად მიიჩნევს. სხდომაზე ჩვენ მოგმართ ეს დამკვირვებლის სტატუსი ითხოვა ახალგაზრდა იურისტებმა და ჩვენ დავხვდეთ ამისნება. დამკვირვებელი იქნება ეს არასამთავრობო ორგანიზაცია და თვითონ ახლა სხდომის სამუშაო ფორმატში პირდაპირ ტელევიზიით განაცემა არასწორად. ჟურნალისტების თანდასწრებით ან მათ გარეშე ახალგამგებელს თელავის მუნიციპალიტეტის საკრებულო პარასკევს 12 ივლისს დაამტკიცებს. სიუჟეტის ნახვის შემდეგ ჩვენ ისევ სტუდიაში ბრუნდებით, რა იურიდიულ საკითხებზე და რა კონკრეტულ დარღოვებზე ამახვილებენ ყურადღებას. იურისტები რამდენად სწორად იმუშავა სპეციალურმა კომისიამ, ჩვენ ინტერვიუ ჩავწერეთ საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თელავის ოფისის ხელმძღვანელთან მარეხ მგალობლიშვილთან. ქალბატონო მარეხ, თქვენი აზრით, ადგილობრივ დონეზე მართველობის რომელი ფორმა უფრო მისაღებია, როცა გამგებელს ირჩევს ხალხი პირდაპირ წესით თუ როცა ეს თანამდებობა დანიშნულია? მე გვეჩნია, რომ რა თქმა უნდა ჯობია გამგებლის თანამდებობა იყოს არჩევითი და არა დანიშნული, იმიტომ რომ პროცედურული თქვა ხაროზები, რომელიც ამჟამად გვაქვს, არ იძლევა თქვა ისეთი გამგებლის არჩევას, რომელიც თქვა ხალხისთვის იქნება მისაღები და ხშირად არის ეს კრიტიკის საგანი აღნიშნული წესით დანიშნული. რა უპირატესობა აქვს არჩევით სახელისუფლებო თანამდებობას? იმიტომ რომ მასში მონაწილეობს უფრო მრავალრიცხოვანი ადამიანი, რომლებიც თქვა თვითონ მიიღებენ გადაწყვეტილებას, თუ ვინ იქნება ის პირი, რომელიც მათ პრობლემებს მოაკვარებს, ესე მარტივად რომ ვთქვა. როგორ ვირჩევთ გამგებელს კონკურსის წესით და რა პროცედურების გავლაა საჭირო? დღეს მოქმედი კანონმდებლობით გამგებელი ინიშნება, აღნიშნულ საკითხებს არეგულირებს როგორც კანონი ადგილობრივი თვითმმართველობის შესახებ, უფრო დეტალურად კი არეგულირებს კანონი საჯარო სამსახურის შესახებ. აი ამ ორი კანონიდან გამომდინარე, გამგებლის თანამდებობა არის დანიშნული, ანუ გამგებელი ინიშნება ჩვეულებრივად, როგორც სხვა საჯარო მოხელე საჯარო სამსახურის შესახებ კანონით გათვალისწინებული წესით, ანუ კონკურსის წესით და პროცედურები არის შემდეგნაირი: ადგილობრივი თვითმმართველობის კანონის ორი მუხლია, რომელიც განსაზღვრავს გამგებლის დანიშნულს და ხშირად იყო, რომ აი ამ ორმა მუხლის განმარტებამ გამოიწვია ასთა სხვადასხვაობა და შედეგად მოყვა ამას ის, რომ ბერ მუნიციპალიტეტში, მათ შორის კახეთის მუნიციპალიტეტებშიც
გამგებელი დანიშნა პირდაპირ წესით ყოველგვარი კონკურსის გარეშე, იმიტომ რომ გამგებლები ყველა ისეთ თქვენ რომ არჩევნების შემდგომ ოქტომბრის არჩევნებში მოქმედებაში დაინიშნენ მოვალეობის შემსრულებლად და მოვალეობის შემსრულების შემდგომ უკვე გამგებლები უნდა დანიშნულიყვნენ კონკურსის შედეგად შერჩეული თქვა პროცედურების შედეგად. Თუმცა მაგალითად რამოდენიმე მუნიციპალიტეტმა, მათ შორის გურჯაანმა, მათ შორის დედოფლისწყარომ პირდაპირ განახორციელა გამგებლის დანიშნა და თქვეს რომ ადგილობრივი თვითმმართველობის კანონის რაღაც გარკვეული ვთქვათ მუხლი, კერძოდ მეოცე მუხლი, ჩვენ ამის საშუალებას გვაძლევს, თუმცა ვთქვათ ეს არ არის სწორი განმარტება კანონის, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს მუხლები, რომელიც პირდაპირ ამბობს, რომ გამგებელი ინიშნება საჯარო სამსახურის შესახებ კანონის შესაბამისი მუხლით, რომელიც ითვალისწინებს კონკურსის ჩატარებას. ამიტომ დღეს მოქმედი კანონმდებლობიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, უფრო უპრიანია და კანონ შესაბამისობაშია, როდესაც თქვა გამოყენებული იქნა გამგებლის დანიშნები, მოვალეობის შემსრულებლების თქვა პერიოდი იყო გარკვეულწილად შეზღუდული და ახლა ამჟამად მიმდინარეობს მუნიციპალიტეტებში კონკურსები, რომლებიც ითვალისწინებს ზუსტად გამგებლის ვაკანტური თანამდებობის დასაკავებლად შესაბამის კონკურსის ჩატარებას მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად. როგორ ხდება შესაბამისი კომისიის დაკომპლექტება, რომელმაც კონკურსის ჩატარება უნდა უზრუნველყოს? ეს შეკითხვა ძალიან ხშირად ისმევა, იმიტომ რომ ჩვენ არსებულმა პრაქტიკამ და ის რაც უკვე თქვა ისეთ მუნიციპალიტეტებში სადაც უკვე მოხდა კონკურსების ჩატარება და კომისიების შერჩევა, იყო გარკვეული ხარვეზები და თქვა ჩვენ ორგანიზაციამაც ბევრგან რეკომენდაციები მიეწოდა, რომელიც იმედია გათვალისწინებული იქნება, იმიტომ რომ ეს კომისია, რომელსაც ჰქვია საკონკურსო საატესტაციო კომისია, არის მუდმივი მოქმედი, ეს არის ერთჯერადი, ერთი არ თქვა თანამდებობის დასაკავებლად გამოცხადებული კონკურსის ჩასატარებლად შექმნილი კომისია. ძირითადად კომისიები შექმნენ იანვარში, თქვა და იანვრის მოყოლებიდან სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში, რომლებიც გარდა გამგებლის კონკურსებისა აპირებენ და უკვე დაიწყო მაგალითად ყვარის მუნიციპალიტეტში სხვა საჯარო მოხელეთა კონკურსების გამოცხადება და ჩატარება შესაბამის თანამდებობაზე. კომისიის შემადგენლობა კანონის საჯარო სამსახურის შესახებ პირდაპირ გაგვისაწვევს, რომ კომისიის შემადგენლობა კომისიაში უნდა შედიოდნენ პროფკავშირის წარმომადგენლები და მოწვეული სპეციალისტები. თუმცა მე ვნახე რამოდენიმე დებულება ადგილობრივი მუნიციპალიტეტის მიღებული, სადაც თქვა იქ მითითებული უკვე სხვა გვარი პირები, სხვა პირები, რომლებიც შეიძლება კომისიის შემადგენლობაში იყვნენ. თუ გადავხედავთ პრაქტიკას და გავითვალისწინებთ, მაგალითად ყვარლის მუნიციპალიტეტში კომისიის შემადგენლობის უმრავლესობა იყო საკრებულოს და გამგეობის თანამშრომელი, საკრებულოს წევრი და გამგეობის თანამშრომელი. სხვა მუნიციპალიტეტებში ვთქვა უფრო ეს შემცირებული რაოდენობა და თელავის მაგალითზე მინდა ვთქვა, რომ ორი არასამთავრობოს წარმომადგენელია შეყვანილი კომისიაში, თუმცა თვითონ კომისია ცირერიცხოვანია შედარებით, ოთხი ხუთი კაცისაგან შედგება. ამიტომ ეს მითითება კანონის ატომას არის უგულოყოფილი ხომ ახშენ შემთხვევაში, იმიტომ რომ მე ვთქვა აი აქ ჩატარებულ კონკურსებში პროკავშირის წარმომადგენლები არ მინახია და მოწვეული სპეციალისტები, რასაც ვთქვი მოწვეული წევრებიც არ მინახია. ვერ გეტყვით, თქვა ეს გარკვეული მიზეზებით არის გამოწვეული, მისაბუთებია რომ მოწვეული წევრების ანაზღაურების საკითხი უკვე ცალკე კანონმდებლობა რეგულირდება და შეიძლება ამის გამო თქვა მითხას რომ თავს ვარიდებთო მოწვეული წევრების შეყვანას, იმიტომ რომ მათი ანაზღაურების საკითხი დგება და ეს ზედმეტ ხარჯად მიაჩნიათ. თუმცა მე ვსურვებდი, რომ როდესაც არის თქვა კონკურსები განსაკუთრებით, თქვა მრავალრიცხოვანი ვაკანსიაზე გამოცხადებული, რომლებიც სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებს არჩევენ, როგორიც არიან თქვა ფინანსისტები, იურისტები, თქვა მედია საშუალებთან ურთიერთობის სამსახურის წარმომადგენლები, ჯობია რომ იყვნენ ის კვალიფიციური ადამიანები, რომლებიც ამ თემის სფეროში თქვა თითქმის თავის სიტყვას და შეფასებას უფრო ობიექტურად გააკეთებენ, ვიდრე თქვა შემთხვევითი წევრი, რომელსაც არ აქვს თქვა ის ცოდნა და კვალიფიკაცია, რომელიც საშუალებას მიცემს, რომ ამ ადამიანის ცოდნა და შესაბამისობა საკვალიფიკაციო მოთხოვნებთან შეათავსოს. საერთოდ კანონის თანახმად კომისიას ქმნის საკონკურსო საატესტაციო კომისიის თავმჯდომარე და იგი განსაზღვრავს თვითონ რიცხოვნობას და შემადგენლობას. მე წეგანაც ვახსენე, რომ ჩვენ მაგალითად გვაქვს როცა 5-კაციანი შემადგენლობა არის, როცა 11-კაციანი იყო, როცა იყო 13-კაციანი, ანუ ეს სხვადასხვა და დამოკიდებულია თვითონ საკრებულოს თქვათ გადაწყვეტილებაზე, რომელიც თავმჯდომარეს ნიშნავს და მე თავმჯდომარე კომისიის თავმჯდომარე უკვე განსაზღვრავს შემადგენლობას და მისი რიცხოვნობას. რა კრიტერიუმებით ხდება კომისიის წევრების შერჩევა? ამდაგვარი მითითება არსად არ აღვაქვს და ამიტომ თქვი წეგანო სასურველია მე თქვი რომ იყვნენ შესაბამისი სფეროს თქვა წარმომადგენლები,
რაღან არის და პროკავშირების წარმომადგენლები ალბათ იმიტომ არის უპრიანი რომ თქვა ისინი ორიენტირებული არიან თქვა დასაქმებულის ინტერესების დაცვაზე და ამიტომაც მათი ყოფნა ყველა კომისიაში იქნებოდა სასურველი სადაც არსებობენ თუმცა ვიცით რომ პროკავშირების როლი ბოლო პერიოდში შესუსტდა ამიტომ რთულია თქვა პროკავშირის წარმომადგენლებს შეიძლება აქ მოძიება თქვა და მათი შეყვანა კომისიებში მაგრამ ალბათ მაინც შესაძლებელი იქნებოდა რომ კომისიებში შეყვანილიყო აი რაც დღემდე ჩატარებულა კომისიები მე პროკავშირის წარმომადგენელი საკონკურსო კომისიის შემადგენლობაში ჯერჯერობით არ შემხვდრია. რა ფუნქცია აქვს კონკრეტულად რასაკეთებს კომისია? კომისია წერანაც თქვი არის მუდმივი მოქმედი. იგი შეიქმნება საკრებულო შესაბამისი გადაწყვეტილების საფუძველზე და მისი ფუნქციები არის უსრულმოყოს შესაბამისი კონკურსების ჩატარება, მის ფუნქციებში შედის გამოცხადების ეტაპიდან დაწყებული კონკურსის შედეგების დამტკიცებამდე, როდესაც თქვა იგი განსაზღვრავს ფორმებს კონკურსის ჩატარების, განსაზღვრავს ეტაპებს, განსაზღვრავს საკვალიფიკაციო მოთხოვნებს და ბოლოს თქვა იგი განიხილავს საერთო ჯამში არსებულ სიტუაციას, აკეთებს შეჯამებას და უკვე კანდიდატურას წარუდგენს შესაბამის პირს, რომელსაც აქვს დანიშვნის უფლება ამა თუ იმ ვაკანსიაზე. რა მონაცემები უნდა ჰქონდეს და რა სტანდარტებს უნდა აკმაყოფილებდეს მოქალაქე, რომელმაც გადაწყვიტა გამგებლობა და კონკურსში მონაწილეობა? ბოლო პერიოდში ჩვენ მქონდა შესაძლებლობა რომ შედარება გავაკეთებინა გამოცხადებულ კონკურსებზე გამგებლობასთან დაკავშირებით და იქ ძირითადად ხდება მოთხოვნები, რომელიც არის ჩვეულებრივი, რასაც კანონი განსაზღვრავს. და მე გითხრათ რომ საჯარო სამსახურის შესახებ კანონის გარდა რომელიც არეგულირებს უშუალოდ კონკურსის ჩატარების წესს გვაქვს პრეზიდენტის ბრძანებულება ნომერი 46 რომელიც განსაზღვრავს საჯარო სამსახურებში კონკურსის ჩატარების წესს და პროცედურებს და იქ მითითებულია როგორც კანონში ასე ვთქვათ კანონქვემდებარე აქტში რომ არის მინიმალური მოთხოვნები ეს არის პირველი ქშის ასაკთან დაკავშირებით და სახელმწიფო ენის ცოდნა სამუშაო გარკვეული გამოცდილება თუმცა შეიძლება გითხრათ რომ ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებში დასაქმებულ პირებს შედარებით დაბალი მოთხოვნები აქვს სტანდარტი მოთხოვნების უფრო დაბალია კერძოდ მე მხედველობაში ვაკ ასაკი როდესაც 18 წლის ასაკს მიღწეულ პირს უფლება აქვს თქვათ მიიღოს მონაწილეობა ნებისმიერ გამოცხადებულ კონკურსში. გამგებლად შეიძლება ყოდეს 18 წლის უფლება არ არის ადგილობრივი თვითმმართველობის ნებისმიერ ვაკანსიის გამოცხადების დროს 18 წლის ასაკს მიღწეულ პირს აქვს უფლება მონაწილეობა მიიღოს კონკურსში. მეორე საკითხია თქვათ კომისია როგორ ჩათვლის საჭიროთ, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ რომ ყველგან მიცებულია სასურველი ასაკი. ანუ ეს ნიშნავს რომ თქვათ როცა არის თანაბარი თქვათ შედეგების მქონიან თანაბარი მონაცემების მქონე უპირატესობა შეიძლება მიინიჭოს უბრალოდ იმ ასაკზე იმ მოთხოვნებს რომელიც კომისიამ განსაზღვრა. ამიტომ არის სავალდებულო არ არის მისებული. სრულ ასაკის განსაზღვრული ეს არის 65 წელი, თუმცა თქვათ აი ბოლო პერიოდში გამოქვეყნებულ მოთხოვნებში მე შემხვდა 60 წელი უფრო დაბალი ზღვარი დაწესებული. ეს კომისიის უფლებამოსილება, თუმცა თქვათ იყო შემთხვევები როდესაც პირემებმა აი ბოლო პერიოდში პირამდემ პირმა გააპროტესტა ის რომ თქვათ 62 წლის ასაკს მიღწეული იყო და თქვა რომ ეს სასურველი ასაკი არ ნიშნავს იმას რომ სავალდებულო ხასიათი მიეცეს და მე ამის გამო ვიყო თქვათ დაწუნებული და იგი და არ მიეცა რამოდენიმე პირს მეორე ეტაპზე გადასვლის საშუალება ზუსტად ასაკის გამო. ასევე სამუშაო გამოცდილება ზოგან არის 2 წელი, ზოგან არის 3 წელი და ახლა საერთოდ შეიძლება მიცდებული სასურველია, იმიტომ რომ ადგილობრივი თვითმმართველობის შესახებ კანონი პირდაპირ მიუთითებს, რომ საჯარო მოხელე ადგილობრივი თვითმმართველობის შეიძლება დაინიშნოს პირი და დაიწყოს მუშაობა პირმა, რომელსაც აქვს საშუალო განათლება მაინც. ანუ აქაც დაბალი ზღვარია და არ არის მოთხოვნები თქვათ რაღაც განსაკუთრებული კვალიფიკაციაზე, რომელიც სხვა სამსახურებში შეიძლება იყოს. ასაკსაც კიდე მეორე ფასაკიც არის დაბალი, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში არის 21 წელი წადი, როცა პირ შეუძლეთ საჯარო სამსახურში დაიწყოს მუშაობა. თუმცა პრაქტიკაში თუ ნახა და შედარებას გავაკეთებთ, მაინც ასაკობრივი ზღვარი აწეულია, მინიმალური ზღვარი, იმიტომ რომ ჩაითვალა ალბათ კომისიამ გადაწყვიტა რომ და კომისიის სამჯვარემ რომ მოთხოვნები, თქვათ, გამგებლის ამ შემთხვევაში გამგებლის თანამდებობაზე უფრო მაღალი უნდა იყოს, მაღალ სტანდარტებს შეესაბამებოდეს და ასაკი და სამშაო გამოცდილებაც იყოს უფრო, თქვათ, უფრო თქვათ, მისაღები იმ საქმიანობასა, რაც დაკავშირებული იქნება გამგებლის შემთხვევაში, გამგებლის ზე დაკისრებული ფუნქციების განხორციელებასთან. ახლა ვისაუბროთ იმის შესახებ, თუ ეს პროცედურები, რაზეც ვისაუბროთ, რამდენად კანონიერად განხორციელდა თელავში, რამდენად სწორად დაკომპლექტა კომისია, რამდენად სწორად შეიჩნენ კომისიის წევრები. თელავის მაგალითზე თუ ვიმსჯელებთ, 17 ივნის გამოიცა საკონკურსო სატესტაციო კომისიის თავმჯდომარის ბრძანება, რომელმაც განსაზღვრა კომისიის შემადგენლობა.
კომისიის შემადგენლობა განისაზღვრა 5 წევრის შემადგენლობით, რაოდენობით. მასში შედის თავმჯდომარე, რომელიც ამავდროულს არის საკრებულოს თავმჯდომარე, არის მოადგილე, რომელიც არის ერთ-ერთი ფრაქციის თავმჯდომარე საკრებულოში. მასში შევიდა ასევე საკრებულოს წევრი, რომელიც ასევე არის ერთ-ერთი ახლადშექმნილი ფრაქციის თავმჯდომარე და არის ორი ადამიანი, რომელიც წარმოადგენს არასამთავრობო ორგანიზაციას, რაც ჩვენს მხრივ ვთქვათ მისასალმებელია, იმიტომ რომ ესეთი პრაქტიკა ცოტა ნაკლებია. ჩვენ მაგალითად უარი განვაცხადეთ ყველა კომისიებში მუშაობაზე, იმიტომ რომ გარკვეული ინტერესთა კონფლიქტი ექნებოდა აუცილებლად ადგილი. რას გულისხმობთ? გულისხმობ იმას, იმიტომ რომ ბევრი კომისიის გადაწყვეტილება საჭიროდება და ბუნებრივია მე როგორც კომისიის წევრი, მე როგორც ადვოკატი, ჩემ გადაწყვეტილების გასაჭიროებას გავაკეთებდი, რაც ეთიკის ნორმებს ეწინააღმდეგება და ასევე კანონს. უნდა ყოფილიყო თუ არა გამჭვირვალე კომისიის მუშაობა, უნდა შეცვლებოდა თუ არა კომისიის კონტროლზე დასწრების უფლება არასამთავრობოებს და ჟურნალისტებს? მე ზემოთ დავასახლე რამოდენიმე კანონი და კანონქვემდებარე აქტი, რომელიც არეგულებს პროცედურებს და გარდა იმისა, რომ თქვათ ზოგადად ვიხელმძღვანელებთ, რომ სხდომები ნებისმიერი სახის, თქვათ საჯარო სამსახურში ჩატარებული სხდომები არის ღია და საჯარო, ჩვენ ვეყრდნობით და ვიყენებთ უკვე სპეციალურ ნორმებს, რომელიც კონკურსებს არეგულებს, სადაც წერია, რომ კონკურსი უნდა ჩატარდეს სხვადასხვა პრინციპებია ჩამოთვლილი, ერთ-ერთი არის მთავარი პრინციპი არის ზუსტად გამჭვირვალობა, არის საჯაროობა, რაც გულისხმობს, რომ ნებისმიერი დაინტერესებული პირისთვის ხელმისაწვდომი უნდა იყოს ყველა ის აქტი, ყველა ის სხდომის, კომისიის სხდომის ოქმი, ყველა ის მასალა, რომელიც უკავშირდება კომისიის ჩატარებას, იქ ფიქსირებულია ნებისმიერი დაინტერესებული პირი. თუმცა კომისიის სხდომები არ იყო ღია ჟურნალისტებს. ხშირად კი ბეტონო, ჩვენ შევესწარით ესეთ შემთხვევებს და გვესმის მოგვის ინფორმაციები, რომ ჟურნალისტებს განსაკუთრებით უარი ეთქვათ, თქვათ ამ პროცედურების უშუალო დასწრებაზე და თქვათ მერე შეესთავაზეს, რომ გაშუქებულიყო ან გაეკეთებინათ ინტერვიუები. მე მეცაც გეტყვით, ყვალის საკრებულოში შესაძლოა პირველად მივედი და უთხარ, რომ ჩვენ ვაპირებდით დამკვირვებლის სტატუსის მონაწილეობა, მე ცივი უარი მივიღე საკრებულოს თავმჯდომარესგან, რომელიც ამავდროულად კომისიის თავმჯდომარე იყო, იმ მოტივით, რომ ეხა ყველა თქვათ იქ იყო დაახლოებით თქვათ 120 კაცი კონკურსანტი და თქვათ ყველა წარმომადგენელმა, ყველა არასამთავრობო რომ მოიწადინოსო, მე მაგის საშუალება არ მექნება, ანუ ის ძირითადად იმან აპელირება გააკეთა, ტექნიკურად ვერ შევძლებო მე თქვათ ამდენი დამკვირვებლის უზრუნველყოფასო, თუმცა მე როდესაც ოფიციალურ წერილით მივმართეთ და განმარტეთ, რომ ისი უარი კანონსაწინააღმდეგო იყო და არანაირად არ ჩერჩებოდა კანონის ჩარჩოებში, რა თქმა უნდა მივიღეთ დასტური და გარდა ამისა, თქვათ ჩვენ ყოველთვის ვინტერესდებით რამდენი ადამიანი მონაწილეობს, იმიტომ რომ მე მაგალითად ვეთანხმები იმ მოსაზრებას, როდესაც უარს ამბობენ იმ საბაბით, რომ თქვათ როდი შევიდეს 10 ან 20 ოპერატორის თეორიულად, ხო? რა თქმა უნდა, როცა გასაუბრება და წერითი გამოცდა მიმდინარეობს, ეს გამოიწვევს გარკვეულ საკმაოდ დიდ ქაოსს და ხმაურს, რაც ხელი შემშლები იქნება კონკურსანტებისთვის, მაგრამ როდესაც მოხდება, თქვათ მოწესრიგებულად, იმიტომ მე ვიცი დამკვირვებელმა სად უნდა სად გამთავსდე, ასევე ძალიან ადვილად არის შესაძლებელი რომ გამოიყოს კუთხე, სადაც ჟურნალისტები განთავსდებიან და ამიტომ შეიძლება უარი ჩემთვის გასაგები იყოს იმ მოტივით, რომ ტექნიკურად თქვათ ვერ ხერხდება ორგანიზება მრავალრიცხოვანი ჟურნალისტთა თქვათ წარმომადგენლების ან არასამთავრობოების განთავსება, თორე სხვა შემთხვევაში მე იმიტომ გეუბნებით, რომ კომისიის ხდომებზე დასწრება თქვათ არის ჩვეულებრივად ნებისმიერი პირისათვის ღია და ეს ოღონ კიდევ ეს არ უნდაუშვდეს თვითონ ხელს იმ პროცედურების ჩატარებას, როცა კონკურსანტთან ხდება ან გასაუბრება, ან წერითი გამოცდა, რაც გარკვეულად მოითხოვს მშვიდ და თქვათ ისეთ გარემოს შეძლოს იმან თავისი და შესრულებული დაკისებული დავალების ძზე თავის გართმევა. ამიტომაც ესეთი შემთხვევები იყო და მე მაგალითად მიკვირს, როდესაც ჟურნალისტებს, როდესაც ის მიდის და თავს ხოლობს, რომ დაესწროს ან გააშუქოს. პრომეტიც, როცა ხუთი კანდიდატი გამოვლინდა, რომელთა შორსაც უნდა გააკეთოს არჩევანი საკრებულომ, ამ კანდიდატების ვინაობაც არ დაუსახელა ჟურნალისტებს. რამდენად ჯდება ეს კანონის ფარგლებში? არის გარკვეული შეზღუდვები, როდესაც თქვა სანამ კონკურსის მაგათად საბუთების მიღება დამთავრდება, ინფორმაცია კონკურსატების შესახებ არის. არის მე უკვე როცა შეჯერდნენ ხუთ კანდიდატზე. შედეგებიც უნდა იყოს ცნობილი, თუმცა შეიძლება რაღაც გარკვეული მოსაზრებების გამო იმის გამო, რომ არ მოხდეს თქვა კანდიდატებზე გარკვეული ან ზეგავლენა ან რაღაც ამ მოტივით იყოს თქვა თავის შეკავება, რომ არ გამშკავდეს მაინცამაინც წინასწარ. თუმცა მე კიდე გეუბნებით, ეს არის ღია პროცედურა, იმიტომ რომ რაღაც წერია, რომ ნებისმიერი კომისიის ხდომა არის ღია და საჯარო ნებისმიერი პირისათვის, ზუსტად კანდიდატების შერჩევა და შედეგები ხდება კომისიის ოქმის საფუძველზე და თუ მე ოქმი გამოვითხოვე, ეხლა თქვა რომ გამოგეთხოვოთ ოქმი, იქ გამოჩნდებოდა რამდენი ადამიანი დარჩა და ვინ პერსონალურად. ამიტომ როცა ოქმი არის ღია და საჯარო ნებისმიერისთვის, ბუნებრივია კანდიდატთა რაოდენობა და ვინაობა ჩემთვის ისედაც უნდა იყოს ცნობილი და არავითარი შეზღუდვა ამასთან დაკავშირებით არ არსებობს.
გამგებლის კანდიდატურა უნდა დააბტკიცოს საკრებულომ. Როგორ ფიქრობთ, უნდა იყოს თუ არა საჯარო და ღია საკრებულოს ხდომა, რას ითვალისწინებს კანონმდებლობა? ამას რატომ გეკითხებით საკრებულოს თავმჯდომარემ გააკეთა განცხადება იმის შესახებ, რომ მას არ მიაჩნია სწორად თუ საკრებულოს ხდომა, რომელზეც გამგებელი უნდა დაამტკიცდეს, იქნება ღია ჟურნალისტებისთვის. ზოგადად საკრებულოს ხდომები ღია, ყველა მიწით ღია და საჯარო, თუმცა განსაკუთრებულ შემთხვევებში ეს შეიძლება იყოს დახურული, რომელიც გარკვეულ მოთხოვნებს ითვალისწინებს და გარკვეული ვადით ეცხადება, თუმცა მე ვთქვათ, გიძასწურებთ, რომ არანაირი შეზღუდვა გამგებლის თქვა დამტკიცებასთან დაკავშირებით, ან ამდაგვარი საკატო საკითხები არანაირად არ განეკუთვნება სახელმწიფო საიდუმლოებას და იმ თქვა საიდუმლოებს შემცველ ინფორმაციას, რომელიც კანონით არის გარკვეულწილად შეზღუდული. გარდა ამისა, თუ თქვა ცხდომის დახურვას აპირებს, ეს უნდა იყოს რამოდენიმე წლით ადრე დასაბუთებული, რომ პირს პირმა იცოდეს, მე ვიქნები თუ ჟურნალისტები, რომ თქვა რა არის მიზეზი. ამიტომ კიდევ ერთხელ გიმეორებთ, რომ ჩვენ ამოვიდეთ და მიმსჯელოთ კანონი რას ამბობს და თქვა არ უნდა მივიღოთ თქვათ აქსიომად ის, რომ საკრებულოს თავმჯდომარე აკეთებს ესეთ განცხადებას. ანუ ძალით უნდა შევიდეთ საკრებულოს სტუმარს? ნამდვილად არ გირჩევთ, მაგრამ ჩვენც მაგალითად გავაკეთეთ ის, რომ ოფიციალურ წერილით მიმართეთ და გავიარეთ რეგისტრაცია, თუმცა ამ რეგისტრაციამაც ვერ გუშველა ჩვენ, იმიტომ რომ არავითარ ინფორმაცია და ჩატარების პროცედურებზე არანაირი შესაძლებელი სხვა დღესაც დანიშნან, როგორც მაგალითად გამგებლის მოვალეობის შემსრულებელი დანიშნეს, როცა ის ჩატარდა სტომა, არავინ არაფერი ცოდა დილი საათი. ეს ძალიან ცუდი პრაქტიკაა, და ჩვენ ზუსტად ჩვენ სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებმა უნდა ვეცადოთ, რომ კანონის უზენაესობა დავამყაროთ, იმიტომ რომ ერთ თანამდებობის პირის განმარტება არ ნიშნავს, რომ კანონი ამას ამბობს. ამიტომ კარგი იქნება, რომ ჩვენ თვითონ შევახსენებთ თქვენს, რომ კანონის მოთხოვნები სხვა არის და ერთი თანამდებობის პირი არ იღებს გადაწყვეტილებას კომისიის ხდომა იყოს ღია თუ საჯარო ამ შემთხვევაში, თორე როცა არის საფუძველი, კანონი მას აძლევს უფლებას, რომ ხდომა, საკრებულოს ხდომა დახუროს კიდევ ხას უსვამ გარკვეულ შემთხვევებში. უკვე წინასწარ კეთდება განცხადებები იმის შესახებ, რომ თელავის მუნიციპალიტეტის გამგებელი იქნება გივიმეტრეველი. ამ შემთხვევაში რასთან გვაქვს საქმე? ძალიან ცუდია ესეთი პრაქტიკა, როდესაც წინასწარ ინფორმაცია არის და თქვათ საზოგადოებაში შეიძლება იმის წმენა, რომ თქვათ კონკურსები ფორმალურ ხასიათს ატარებს, ჩვენც ხშირად თქვათ შეიძლება გაგვჩენია დასაბუთებული ეჭვი, რომ შესაძლებელია გარკვეული კონკურსები ფორმალური ხასიათის იყოს, თუმცა მე მაინც კონკურსის ჩატარება მირჩენია იმ შემთხვევებს, როდესაც რამოდენიმე მუნიციპალიტეტმა პირდაპირ კანონის გვერდზე სრული თქვათ იგნორირებით, კანონის სრული იგნორირებით დანიშნა გამგებლები, იმიტომ რომ მაინც კონკურსის გვაძლევს საშუალებას აი ამ პროცედურებს დავაკვირდეთ და შეფასებები გავაკეთოთ, თუნდაც იქ იყოს დარღვევები, იმიტომ რომ შესაძლებელია დარღვევები არის, დარღვევები რომელიც გამოსწორებადია და ამ შემდგომში გასათვალისწინებელია და ესეც კარგია, რომ თქვათ ეს ჩვენი ხმა და ჩვენი შეხსენება კანონის მოთხოვნების დაცვისა თქვათ იქნას გამოყენებული. ამიტომ თქვათ ეს, რომ ეს უკვე ცნობილია, ძალიან ცუდია. მე მაგათად მოუწოდებდი კომისიის წევრებს, რომ იყვნენ უფრო მეტად დამოუკიდებლები და გააკეთონ შეფასება იმ მოთხოვნების შესაბამისად, რასაც კანონი ითვალისწინებს. და იმიტომ რომ გამგებლის პოზიცია არის საკმაოდ საპასუხისგებლო, მან უნდა შეეძლოს და გადაჭეს ის პრობლემები, რომელიც ადგილობრივ მოსახლეობას აწუხებს. ამიტომ კარგია, რომ კომისიის წევრები წარმოადგენდნენ იმ საზოგადოების ნაწილს, რომელიც ზუსტად ამის კენ არის მოწოდებული და მისი მოთხოვნაა, რომ თქვათ იყოს ღირსეული ადამიანი შერჩეული. რისი გამოსწორება შეიძლება ამ ეტაპისთვის, რის გამოსწორებას გეკმავთ იმ დარღვევებზე, რაზეც საუბრობთ? ჩემთვის ამჟამად ჩემს ხელთ არსებული ინფორმაციით, კერძოდ საკრებულოს კომისიის საკონკურსო კომისიის წევრებთან გასაუბრების შედეგად, ჩემთვის ცნობილი გახდა, რომ კომისიის რაოდენიმე წევრი არის უკმაყოფილო ჩატარებული პროცედურებით და ისინი თქვათ ამბობენ, რომ არა მარტო თქვენ, არამედ ჩვენთვისაც უცნობი იყო ჩატარების ფორმები, ეტაპები და ეს განრიგი და სრულად მოულოდნელად მოხდა ჩვენი გამოძახება იმ ხდომაზე და არავის, ვისაც მე ვისაუბრე, არ ქონდათ იმის განცდა და მზაობა, რომ ეს იყო კონკურსის პირველი ოფიციალური საფეხური, სადაც მოხდებოდა დოკუმენტაციის შესაბამისობის შემოწმება გამოქვეყნებული ან დაწაყენებული მოთხოვნებთან. და ერთ-ერთმა მათგანმა აღნიშნა, რომ ჩვენ ესო შინაურული შეხვედრა გვეგონაო, რომ რატო ორგანიზაციულ საკითხებს განვიხილავდით და მე დაიწყებოდი ეს ოფიციალური ეტაპი, იმიტომ რომ ვარ ვიცი თქვენ რამდენად ხართ თქვათ ნახეთ კახეთის ხმის ერთ-ერთი ბოლო ნომერი, სადაც ინტერვიუ ზურაბ ბუცრიკიძესთან საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილეს, ან რომელს მიუთითებს, რომ ჯერ კომისიის შეფასების დაგვიანებული ინფორმაცია და გაზეთში გვიან გამოვიდა, მაგრამ იქ მიჩნეულია, რომ ჯერ არავითარი ეტაპებზე არ არის ლაპარაკიო, არავითარ თქვათ პროცედურებზე და ეს 21 დღე რო გავაო, მერე იქნებაო კომისიის პირველი შეკრება და მერე გადაწყდება ეს ყველაფერი. ანუ იქ საერთოდ არის უარყოფი
უარყოფილი რაიმე პროცედურები ხდებოდა. თუმცა რა თქმა უნდა, ჯობია რომ საკრებულოს თავმჯდომარეს და კომისიის თავმჯდომარემ გააკეთოს ხოლმე განმარტებები და კომენტარები, რომელიც კომპეტენტური და უფლებამოსილი პირია და ვალდებულია, რომ გააკეთოს როგორც თქვენთან ჩვენთან და მოგვაწოდოს ინფორმაცია ამ ჩასატარებული პროცედურების შესახებ. ამიტომ მე იმიტომ ამბობ, კომისიის წევრები ამბობდნენ, რომ ოქმი არ არის ჯერს ხელმოწერი, იმიტომ ჩვენ გამოვითხოვეთ და რამოდენიმე ორგანიზაციამ და პიროვნება, რომელიც გასაჩერებს აპირებს სხდომის ოქმი, კომისიის სხდომის ოქმი, სადაც გვაინტერესებს იქნება თუ არა ასახული, რომ კომისია მიიშველა ასაკის შემცირებასთან და გაზდასთან დაკავშირებით, იმშველა თუ არა სხვა მოთხოვნებთან დაკავშირებით, რომლებიც არ იყო გამოქვეყნებული წინასწარ, ეს სამუშაო გამოცდილებას უკავშირდება, იმიტომ რომ ინფორმაცია თქვათ ერთ-ერთმა კომისიის წევრმა აღნიშნა, რომ გათვალისწინებული იქნა, ვინ სად იყო ნამუშევარი და რამოდენიმე ადამიანი კი უმრავლესობა დაწყვნებული იქნა, რომ იგი მუშაობდა თქვა კერძო სექტორში, რომ იგი მუშაობდა რაღაც სხვადასხვა სამსახურებში, რაც რა თქმა უნდა არასწორია ასეთი მიდგომა. ასევე ვიცი, რომ თქვა საუთების გაცხრილა მოხდა იმ პრინციპით, რომ იყო თუ არა იგი თელაველი, იყო თუ არა ადგილობრივი წარმოშობის. და რა თქმა უნდა, ესეც არასწორია, იმიტომ რომ კონკურსი უცხო გამოცხადდა, ნებისმიერ პირს აქვს უფლება მიიღოს მონაწილეობა, მიუხედავად მისი ადგილმდებარეობისა და ტერიტორიისა, ხო? ამიტომ ესეთი მიდგომაც ყოფილა. ამიტომ მეც მაინტერესებს ეს კომისიის ოქმში არის თუ არა ასახული და რატო დაუთმი ამ საკითხს ესეთ ყურადღება, რომ კომისიის წევრები ამბობენ, თუ ეს ყველაფერი არ არის ასახული ან არასწორად არის ასახული, ჩვენ არ მოვაწევთ ამ კომისიის ოქმს ხელს და არ და შედეგები, ანუ პირველ ეტაპის შედეგები, რომელმაც განსაზღვრა ვინ გადავა მეორე ეტაპზე და ვინ არა, არის დამოკიდებული ამ გადაწყვეტილებაზე. ამიტომ ამას შეიძლება კონდეს მნიშვნელოვანი დიდი მნიშვნელობა, თუ თქვათ არ ეკნა ხელი მოწერილი, შეიძლება თქვათ ეს პროცედურები თავიდან ჩატარდეს და თქვათ გამოსწორებული ხასიათით, იმიტომ რომ ის უცოდახნის წინ მაცნობეს, რომ უკვე თქვათ მიღებული იქნა გადაწყვეტილება კულუარული ინფორმაციით, როგორც საწუხაროდ ჩვენ სხვა საშუალება არ გვიტყოვებს, იმიტომ რომ დღეს მაგათ დილიდან სამართლიანი არჩევნების წარმომადგენლები ჩვენს, სხვა ორგანიზაციების წარმომადგენლები უშედეგოდ ცდილობდნენ დაკავშირებოდნენ საკრებულოს თავმჯდომარეს, ანუ შეხვედრა უნდოდათ აი ამ საკითხებზე გასარკვევად, თუმცა თქვა რამოდენიმე საათის ლოდინის შემდეგ მან უარი განაცხადა, რომ ვერ მიიღებდა, რომ სხვა საქმეები გამოუჩნდა და თქვა ეს ადამიანები დატოვა, ესე უყურადღებოდ. ამიტომ ჩვენ საინფორმაციო ვაკუუმში ვარ და ამიტომ ვეკუთვნობი მე საკრებულოს წევრების თქვა შეხედულებებს და რამოდენიმე ადამიანი, რომელიც იყო კონკურსანტი და მათი მიერ მოწვლილი ინფორმაცია ეს. და იქ ითქვა ზუსტად ეს, რომ აი ესეთი შერჩევა იყო და მაინტერესებს ეს ოქში აი სახება თუ არა. და ბოლოს თუ პოვებს ასახვას და სად პოვებს ასახვას ის დარღვევები, რაზეც საუბრობთ? ეს დარღვევები ასახვას პოვებს ჩვენ რამოდენიმე ორგანიზაცია, ვინც ვაკვირდებით ამ პროცედურებს. პირველი რასაც ვაკეთებთ ხოლმე ეს არის, რომ რეკომენდაციებს ვაწვდით, იმიტომ რომ ჩვენ არ ვართ ჩასაფრებული პრინციპში პირიქით მზადყოფნას გამოვხატავთ და სურვილს და შეთავაზებას, რომ თქვათ გაიზიარონ ჩვენი თქვათ მოსაზრებები, თუ მათთვის მისაგებია, კანონთა შესაბამისობაში იქნას მოყვანილი, იქნას გამოსწორებადი. და მეორე თქვათ ეს ჩვენ ახლა როგორც ასევე ორგანიზაცია, რომელშიც ადვოკატები ვართ, რომლებიც ასევე სამართალ წარმოებას მისდევენ და საადვოკატო მომსახურებას, გეგმავთ თუ თქვათ მოქალაქეებმა გადაწყვეტილება მიიღეს საბოლოოდ ამაზე, რომ გავასაჩიროთ კომისიის გადაწყვეტილებები, თუნდაც პირველ ეტაპთან დაკავშირებით და ასევე თქვათ თუ საბოლოო შედეგებიც იქნება ისეთი, რომელიც არ არის მისაღები, იმიტომ რომ მე მინდა გითხრათ, რომ როდესაც ითქვა, რომ თქვათ ხვალაზე ქშება ჩატარდეს მეორე და მესამე ერთდროულად, ძალიან გამიკვირდა, იმიტომ რომ ეს არის ძალიან უხეში კანონის დარღვევა, ვინაიდან ყოველი ეტაპის შემდგომ არაუგვიანეს 5 დღის კონკურსას უნდა ეცნობოს შედეგები, რომ თქვენ გადახვედით ან ვერ გადახვედით. ყველა ვარიანტში უარყოფითი და დადებითი პასუხი. აი ამ შეტყობინებიდან 2 დღის განმავლობაში კონკურსაც აქვს უფლება მიმართოს საპრეტენზიო კომისიას და საპრეტენზიო კომისიას აქვს 3 დღის ვადა, რომ განიხილოს ეს საჩივარ და მიიღოს გადაწყვეტილება. ანუ მე თუ ეს ვადები არ მაქვს და შემეზღუდა და მიყოლებით ტარდება ეტაპები, რა თქმა უნდა ეს არის კანონის უხეში დარღვევა, როცა კონკურსაც ერთმევა საშუალება მოახდინოს ამის გასა საჩირება და თუ თქვა ასეთ შემთხვევაში ექნება ადგილი და მაინც ასეთ დარღვევების ჩატარდა კონკურსი, ბუნებრივია თქვა მოქალაქეები თუ მოგმართავენ ამ შემთხვევაში ჩვენ დავეხმარებით მას და გავუწევთ სამართლებრივ დახმარებას და მოახდენ შესაბამისი გადაწყვეტილებების გასაჩირებას სასამართლოში.
ეთერში იყო საგანმანათლებლო შემეცნებითი გადაცემა დიალოგი, რომელიც დაფინანსებულია MSI-ის მიერ USAID-ის ფინანსური მხარდაჭერით. მეგებშიდობებით ნახვამდის. გადაცემა მომზადებულია MSI-ის მიერ დაფინანსებული გრანტის დიალოგი თელავის ადგილობრივ ხელისუფლებასა და ადგილობრივ მოსახლეობას შორის ფარგლებში USAID-ის მხარდაჭერით.